ქუთაისში მომპლაზილის თაღთან, სადაც ბავშვებისთვის ფილმების ჩვენება ეწყობოდა, დაზიანებულია ეკრანი. ასევე დაზიანებულია საბავშვო ქალაქის რამდენიმე დეტალიც. მერიის შეფასებით, ფაქტი, რომელიც სახეზე გვაქვს, შეგნებულადაა გაკეთებული და არანაირად არ შეესაბამება შემთხვევითობას. ჩვენ წერილი გავაგზავნეთ მეორე რაიონში დღეს და ეს ალბათ გამოძიებაც იქნება წარმოებული. იქ არის სათვალთვალო ვიდეო კამერები და ალბათ რაღაც პოლიცია მოახერხებს, რომ ამის შესახებ რაღაც ინფორმაცია მოგვაწოდოს. ადგილობრივების შეფასებით, ეს აქციელი ეთიკას არ შეესაბამება და რასაც ვხედავთ, ვანდალიზმის ტოლია. ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი, იმიტომ რომ აქ რაც არის, ყველაფერს უნდა გაფრთხილება. ეს ხომ გააკეთეს რაღაც დანიშნულებისთვის იყო და ეს ნამდვილად ვანდალიზმის ტოლია თითქმის, ხო? ეს არის ქალაქის სირცხვიდი, თავის მოჭრა, უძველესი ქალაქის ერთი ეს და მეორე ის, რომ ხელმძღვანელობის თვითონ თავის თანამდებობასაც, თავის თანამდებობასაც და სპეციალობასაც იგდებენ, აბუჩათ ხალხსაც. ჩემი აზრით არ არის ეს კარგი ისეთ აქციელი, როგორც ადამიანს შეეფერება. ეს ასე იქცევიან ცხოველები. მონპლაზერთან შექმნილი დეტალები 14 დღეზე იყო გათვლილი, თუმცა ადგილობრივებმა ვანდალებმა ამ საკითხზე თავად იზრუნეს.